დავიწყოთ? მოგესალმებით, მადლობა უპირველეს ყოვლისა. დღეს ვისაუბრებთ თვითმმართველობის კოდექსის შესახებ, რომელიც საკმაოდ აქტუალური თემა გახდა ბოლო დღეების მანძილზე და სავსებით სამართლიანადაც ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი შენიშვნების პროექტი ამ კოდექსთან დაკავშირებით და სწორედ ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო დოკუმენტი, რომელიც პრაქტიკულად დაარეგულირებს მომავალში საქართველოს ტერიტორიული მოწყობის საკითხებს. ამდენად, რასაკვირველია, ეს არ შეიძლება იყოს ერთპარტიულ რეჟიმში, მხოლოდ ხელისუფლების გადასაწყვეტი რამ, ამაზე არის შემდეგ უკვე მიბმული გაზაფხულის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ბუნებრივია მთელი პოლიტიკური სპექტრის დაინტერესება ამ კოდექსით არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, პირველი ისეთი მნიშვნელოვანი შენიშვნა ჩვენ გვექნება სწორედ პროცედურულ კოდექსის მიღების პროცედურებთან დაკავშირებით, იმდენად რამდენადაც ნებისმიერ ცივილიზებულ და დემოკრატიულ სახელმწიფოში ასეთი ტიპის, ასეთი რანგის საკანონმდებლო აქტები მიიღება შემდეგი პროცედურით. ჯერ ეწყობა ინტერპარტიულ ფორმატში განხილვა და მონაწილეობს აქ მთელი პოლიტიკური სპექტრი, განურჩევლად იმისა, ვის რა წარმომადგენლობა ყავს საკანონმდებლო ორგანოში, ეწყობა ფართო დისკუსიები ამ საკითხებზე და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება საპარლამენტო განხილვა. ჩვენც ვითხოვთ სწორედ ამას, როგორც ისიც ხელისუფლებამ კოდექსი შეიმუშავა ერთპარტიულ რეჟიმში და შემდეგ იქნა მათი მხრიდან რასაკვირველი აბსოლუტურად კონსტრუქციული ნაბიჯი გადმოდგმული შაბათის შეხვედრას გულისხმობ, რომელიც 12 საათზე გაიმართება. ჩვენც რა თქმა უნდა დავესწრებით ამ შეხვედრას, დაესწრება პარტიის ლიდერი კახა კუკავა. პლუს ამას აუცილებელია, რომ ხელისუფლებამ წარმოადგინოს ვადებში გაწერილი სამოქმედო გეგმა, როდის იქნება მიღებული კანონი, როდის დაიყოფა საზღვრები და როდის მოხდება არჩევნების ჩატარება, როდის ჩატარდება არჩევნები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს არის ისეთი ვითარება, როდესაც მხოლოდ ხელისუფლებამ იცის თამაშის წესებით, მხოლოდ ხელისუფლებამ იცის ვადები, როდის იმართება არჩევნები და ოპოზიციას ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. ბუნებრივია, როცა ვსაუბრობთ სამართლიან არჩევნებზე, სასტარტო პოზიციები ყველა პოლიტიკური ძალისთვის უნდა იყოს თანაბარი, მიუხედავად იმისა, ეს არის ოპოზიცია თუ ეს არის ხელისუფლება. პარალელურად საჭიროა, რომ დაიწყოს საუბარი საარჩევნო კოდექსზე და საარჩევნო კოდექსის ცვლილებაზე, ესეც აუცილებლად უნდა იყოს ინტერპარტიული და არა ისეთ რეჟიმში, როგორც იყო წინა გაზაფხულზე, როცა ინტერფრაქციული რეჟიმი ჰქონდა და არასაპარლამენტო ოპოზიციას პრაქტიკულად არ ჰქონდა საშუალება საარჩევნო კოდექსის გარშემო მიმდინარე განხილვებში მიიღო მონაწილეობა. რაც შეეხება უკვე არსებით შენიშვნებს, აქ საკმაოდ მრავლად არის პუნქტები და მე მხოლოდ რამდენიმე მათგანზე, რაც პრინციპულად მნიშვნელოვანია, შევჩერდები. ეს არის მეხუთე პუნქტი, თქვენ როგორც ხედავთ, ჩვენ დაუშვებლად მივიჩნევთ რეგიონალურ დონეებზე რაიმე არჩევითი, წარმომადგენლობითი ან აღმასრულებელი ორგანოების ფორმირებას. აქ არის საუბარი იმაზე, ამის ყველაზე ნათელი არგუმენტი იქნებოდა საქართველოს ისტორია და ჩვენ კარგად ვიცით, ეს არ არის ერთი და ორი დღის ისტორია, ეს არის ასლეულების ისტორია, რომელიც ცხადყოფს, რომ ნებისმიერ დონეზე ესეთი ავტონომიური ტიპის ჩანასახების შექმნა ჩვენ ტერიტორიაზე ყოველთვის მთავრდებოდა საქართველოს ინტერესებისთვის საზიანოდ. აქედან გამომდინარე, შეიძლება დღეს ამის საფრთხეები არ არსებობდეს, მაგრამ სამომავლოდ ეს არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი, რაზეც სხვათა შორის წინა პრეს-კონფერენციაზე ქართული დასის ლიდერმაც ისაუბრა, საქართველოს დღეს ნამდვილად აღარ ჭირდება დამატებითი ავტონომიური რესპუბლიკების შექმნა საკუთარ ტერიტორიაზე და ეს არის სწორედ ავტონომიური ჩანასახები. ასევე პრინციპულად დაუშვებელია ეთნიკური ნიშნით მუნიციპალიტეტების შექმნა, რაც არის გარდაუვალი თუკი წარდგენილი კანონპროექტში გათვალისწინებული პრინციპების მიხედვით მოხდება რაიონების დაყოფა და ესეც არის მნიშვნელოვანი საფრთხის შემცველი ჩვენი სახელმწიფოსთვის. ასევე აღსანიშნავია, რომ ტერიტორიული მოწყობის პრინციპები უნდა იყოს ასახული კონსტიტუციაში და მუნიციპალიტეტების არსებობა არ არსებობაზე ან მათ საზღვრებზე გადაწყვეტილებები უნდა იყოს დადგენილი კანონით და ეს არ უნდა შეეხებოდეს, ეს არ უნდა დგინდებოდეს მთავრობის დადგენილებით. მნიშვნელოვანია ისიც, რომ წარდგენილ კანონპროექტში საკრებულოები და მერები აირჩევიან 3 წლის ვადით, როგორც იცით, აქამდე საკრებულოების არჩევა ხდებოდა 4 წლით და აბსოლუტურად გაუგებარია ჩვენთვის, რატომ არის ეს ვადა შემცირებული და რატომ აირჩევა 3 წლით, ჩვენ გვაინტერესებს ამაზე უგულავას და ხელისუფლების გარიგებას რაც შეეხება, ეს არის ანუ შემდეგ თემა გადავწყვეტეთ, რომ შეგვეცვალა და გვესაუბრა ამ საკითხზე, თუმცა კი ბატონო, რაც შეეხება ამ თავარ თემას, უგულავას და ხელისუფლების გარიგებასთან დაკავშირებით, თქვენ როგორც იცით, პარლამენტიდან გაწეული იქნა კანონი მერის უფლებების შეზღუდვასთან დაკავშირებით და სწორედ ეს არის ძალიან დიდი ეჭვების საფუძველი, რატომ მოხდა, იმიტომ რომ რეალურად
უგულავას ეზღუდებოდა ამ კანონის მიღების შემთხვევაში უფლებამოსილება, რომ დაენიშნა გამგებლები, ვიცე-მერები, ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, მაგრამ ხელისუფლებამ საკუთარივე ინიციატივით შეტანილი კანონპროექტი შემდეგ მოახდინა ამ კანონპროექტის უკან გაწვევა ხელისუფლებიდან, რაც ალსახად მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლება უგულავას გაურიგდა და შემდეგ საუბრები იმაზე, რომ თბილისის დონეზე არ აქვს თურმე ქართულ ოცნებას ბერკეტები რომ მიიღოს რაიმე გადაწყვეტილებები, არის აბსოლუტურად უსაფუძვლო, იმიტომ რომ თვითონვე უტოვებენ ამ ბერკეტებს უგულავას, თვითონვე უქმნიან ისეთ გარემოს, რომ მან ავტონომიურ რეჟიმში მიიღოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, საკადრო პოლიტიკა გაატაროს და ამასთან რასაკვირველია, ამით შეიზღუდა საკრებულოს უფლებებიც, იმიტომ რომ ამ კანონპროექტში გათვალისწინებული იყო გამგებლებისთვის უნდობლობის გამოცხადების მომენტები, ასევე ვიცე-მერებისთვის უნდობლობის გამოცხადების მომენტები, ეს რეალურად საკრებულოს უფლებამოსილებებს ზრდიდა და ამცირებდა უგულავას უფლებებს. მაგრამ ხელისუფლებამ საკუთარივე ინიციატივით შეტანილი კანონპროექტი გამოიწვია უკან აბსოლუტურად გაუგებარი მიზეზების გამო. არა, აქ არის სხვა თემა, თვითმმართველობის კოდექსი არის აბსოლუტურად სხვა მნიშვნელოვანი თემა. რაც შეეხება იმ კანონპროექტს, ეს იყო ინიცირებული თუ არ ვცდები 2 თვის წინ და 27 რიცხვში მოხდა მისი უკან გამოწვევა. დიდი მადლობა. დიახ. ეს არის ჩვენი პარტიის არა, ეს არის ჩვენი პარტიის შენიშვნები, არა. ეს არის პარტიის შენიშვნები, რომლის ნაწილიც, რა თქმა უნდა, ემთხვევა და გაზიარებული არის სხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდანაც, ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას უკვე. შაბათს ჩვენ რასაკვირველია მივაწვდით, ნაწილი აქედან იქნება გაზიარებული და წარედგინება როგორც არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთობლივი წინადადებები, ხოლო ნაწილი იქნება მიწოდებული ჩვენი მხრიდან როგორც ინდივიდუალურად ჩვენი პარტიის შენიშვნები.